საინფორმაციო პროგრამა მთავარი პირდაპირ ეთერში მუშაობას სტუმართან ერთად აგრძელებს. Რით მოიწონა თავი მინისტრის საათის ფარგლებში, მოსმენაზე ნათია თურნავამ, რა თანხა უჯდება ქუთაისს საახალწლოდ მორთვა და რა აზრისაა ხალხი შერიგებაზე, პრეზიდენტის ინიციატივაზე. მთავარი შეკითხვებს პოლიტიკოსი გოგი წულაია პასუხობს. საღამომშვიდობის ბატონო გოგი, მადლობა რომ მონაწილეობას იღებთ გადაცემაში. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ბატონო გოგი, მინისტრის საათის ფორმატის ფარგლებში დღეს ეკონომიკის მინისტრს უსმენდნენ. ნათია თურნავამ განაცხადა 2021 წელს ჩვენ გავხსენით ეროვნული ეკონომიკა, ბიზნეს დაუბრუნეთ სიმშვიდე და პროგნოზირებადობის განცდაო. ეთანხმებით თუ არა? Ну, ახლა ესა უკვე ზღაპარი, ესა ცინიზმს გადასულია რა, ყოველნაირ ზღვარს გადასულია, როდესაც საქართველოში ქუჩებში გაივლი, ბაზრობებში შეხვალ ადამიანებს შეხვდები და უსმენ მათ, უყურებ მათ მდგომარეობას. ხო, ნუ არ ვიცი რა. არ ვიცი, აი შეფასებაც არ აქვს უკვე ამას, მაგრამ ზღვარს გადასულია ყველაფერი უკვე ეს ცინიზმი. და ეს არის ზღაპარი და ეს არ მიიყვანს ამ ქვეყანას მდგომარეობ, ნუ აი ჩვენ ახლა ამ წუთას ნაღდათ არა გვაქვს ყველა პოლიტიკოს ალბათ და მთელ მოსახლეობის ძალიან უდიდეს ნაწილს არა გაცნობიერებული თუ რა ტრაგედიის წინ დგას ეს ქვეყანა. აი რა ტრაგედიის წინ დგას ეს ქვეყანა. და ეს თუ ასე გაგძელდა და ასე თხვილები ვილაპარაკეთ, თუ კი არ ვაღიარეთ რომ ეკონომიკა არის მყარი და უნდა გამოცოცდეს, თუ კი ეს არ შეიძლება პრობლემა თუ არ დავინახეთ. ისე პრობლემა რაღაც თავის თუ არ გადაწდებათ. ეგენი პრობლემას არ აღიარებენ, რომ ამ ქვეყანაში ეკონომიკური სიკვდილია, ამ ქვეყნიდან ემიგრაციაა გაზრდილი, სიკვდილიანობაა გაზრდილი, შიმშილია გაზრდილი და რავი ახლა ნუ არ გვინდა რა ამ წინასაახალწლოდ. აი ალბათ არ ვიცი რა. აი ბატონო გოგი, გამოკითხო ქუთაისელთა უმრავლესობამ განაცხადა, რომ სადღესასწაულო განწყობა ნაკლებად გააჩნიათ პროდუქტებზე ძალიან გაზრდილი ფასების გამო და როგორ ფიქრობთ, ვისთვის დუხს ეკონომიკა ჩვენს ქვეყანაში? აი იმგენისთვის, ვინც ამას გვეუბნება, რა, არც იმგენისთვის დუხს, სხვათაშორის მერიის თანამშრომლებით, სხვათაშორის რომელიც უამრავი არიან. რა აქვე 500-600 ლარი აქვე. 500-600 და ქუთაისის მერიიდან და იმიდან გუბერნიიდან მოადგილე წევიდა ამერიკაში, ხო? იმა პოლიტიკურ თავშესაფრის მოსათვლა. თუ ამერიკაში სამუშაო მერიის თანამშრომლები, გუბერნიის თანამშრომლები, პოლიციის თანამშრომლები, დასაქმებული ვიცა. ისინი გარბიან. ისინი გარბიან. წარმოგიდგენიათ რა? ნუ რა პასუხი უნდა გაცე? არ ვიცი რა, არ მყობლის ეს სიტყვები და აი მაგაზე პასუხი არ არსებობს რა თამუნა. არ ვიცი რა გითხრა, გეუნები, მერიის თანამშრომლები გარბიან, უბენის თანამშრომლები გარბიან, საზღვარგარეთ გარბიან, სამუშაოდ ხელისუფლების შტოს წარმომადგენლები ისინი გარბიან. აღარ შენ წამედგილე კვეძარგოს მაღაზიაში მუშაობს 4 ასლანზე დილიდან 8 საათზე დალეუნებია ჩვენო მუშაობ დასაქმებული კარ ის ვიდეო ის გაჭკუასია. ბატონო გოგი, ქუთაისის მერია საახალწლო ღონისძიებებში 16660 ლარს დახარჯავს. ქუჩების საახალწლოდ მორთვაში დაიხარჯება 299.240 ლარი. ქუთაისის მთავარი ნაძვისხე, როგორც გითხრეს, აინთება 20 დეკემბერს, უკვე დაწყებულია მისი მორთვა. თქვენ ხომ არ შეგივლიათ თვალი? ჯერჯერობით სოციალურ ქსელში უარყოფითი შეფასებები ვრცელდება. რა არის ისი? მე ნაფულად არ შემივლია თვალი დღეს ქალაქისკენ, არ გამოვსულვარ სხვა პერიფერიებში ვიყავ, პერიფერიებში სადაც არც აღნიშნავენ თურმე და იმას ახალწელს და არ შემივლია თვალი. მაგრამ ნუ აღარ მეც ვნახე ფეისბუქ ვებზე, სოციალურ გვერდებზე კი ბატონო, მეც შევავლე თვალი და მოვდა ორი მომენტი გუშინდელი სურათებში, რომ ორი კაცი მუშაობდნენ, რვა კაცი იდგა იქ და უყურებდნენ როგორ აწყობს. ორი კაცი საბჭო და მანქანი, ორი საბჭო და მანქანა იდგა. 70-იან წლებში გამოშობილი, რა ქვია, იგი საყელის დაბავის და ეს ნამდვილად შევაქცნი. რა, ნუ ეს არის
ბუტაფორია რა და ეს არის ფულის გადაყრა. ის რომ ახლა ხო 2022 წელიც თენდება. ხო ახლა. კი ბატონო. 2022 წელს რომ 1998 წელს უიმო თუნდაც 2001 წელს გამოშობილი სათამაშოები ხები? მტოებ რა იმ საუკუნეში მტოებ. პერსპექტივას არ მაძლევ. არ გვიდა მე რა სპორტი ეგი და რა ძილობა ვერ გავიგე. ზასტავამდე მოდის ახალი წელი და ახტოკარლამდე არ მოდის, პასილოკამდე არ მიდის, ამაგარდამდე არ მიდის. იქ არ თენდებ. იქ არა ბავშვები რაცო. ბატონო გოგი, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქუთაისში საახალწლოდ ინფორმაცია გავრცელდა, რომ საახალწლოდ გარე განათება თბილისში გამოცვლილი ნათურებით მოხდება და თქვენ ხომ არ იცით შეესაბამება თუ არა ეს ინფორმაცია სიმართლეს? კი, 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 მასია, რა თქმა უნდა, გამოცვლილი ნათურები და გამოწვი უბედურობაა. კი, ბატონო, კი, მითხო თქვი, მითხო თქვი, რომ აი მე-20-ზე მიგიმი, მე-20 საუკუნის ბოლოსი გენიგვა რა, ნათურები და არა 21 საუკუნე. ჩაქტობენ ხო, მითხო თქვი, კი? გამონაცვლებია რა. ესა ღირსები შეხვა თუ ქალაქს არა ის რომ თელ ქალაქს მიულოცოს, მაშინ თავი დაანებე ძმაო, დაანებე მაშინ თავი. ეს რა არის ახალი მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის სათამაშოები? ბატო ქალაქი ცენტრო ულოცავ, ეს არასწორია. და 10 წლის წინ მეუბნებოდი ბიჭო, რა გახდა რომ გავხსნათ ერთი საწარმო, რომელიც ამნაირ ნატურებს სათამაშოებს? ეს რო არ ვიკიდოთ თურქულები, არ ვიკიდოთ ჯინური, არ ვიკიდოთ ეს შობეძაღლი, რა არის ერთი შნურის გადამმადა, ერთი ნატურის დაგება, გეგვეკეთებია და ჩვენ გავკიდოთ თელ საქართველოში, ჩვენ გავკიდოთ სხვაგან რა გჭირს? ეს ვთქვი 10 წლის წინ მაგიდავ რო უყირავ ერთმა მითხა საქართველოს მინისტროსო, მაგას რა შევძლებთო კაცო? თუ რაღაც ამნაირ გითხრა იმაში, მაგიდა უყირავე თუ გასურთ ერთ რა სამთავრო იმ ფუ ჩათულობის ცენტრში ვიყავ. აი ამას რომ 10 წლის წინ ვამბობდი ამას ბიჭო, რა არის ეს რა უბედურობა ვთქვი ბიჭო? სათამაშო ვერ გავიკეთებია, ერთი უბრალოდ რაღაცა შნურია ყოველობოლო და რაღაცა ნატურებია ყატო ყატო იძახის ამას მე და აი აღარ იამას. ბატონო გოგი, თემა სიკტილი ყოველობოლო თემა მინდა შევცვალო და შერიგებაზე მინდა გკითხოთ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ინიციატივის პერსპექტივაზე. რა აზრის ხართ? ანუ მე არ ვიცი ახლა სალომე ბოლომდე რა შეძლებს, რა თამაშის რა ნაწილ შეაჩართული. მითხო თქვა ეს რომ დღეს ბიუსი იმაშია, ბიუსელშია ხო ჩასული ჩვენი ღარიბაშვილი, მალე კიდო სხვა შეხვედრები იგეგმება და ამ ფონზე მიტო ხო დღეს, მიტო ხო არ დაამთვია ის რო იქანა, რომ მას კონდეს საქმული რაღაცა. არ ვიცი, ეგენი რას თამაშობენ და ამ გეისტვიში რა იხარშება? ამას მე ვერ ხვდები და ვერცეთ პოლიტიკოსი ვერ ხვდება, ისე სხვათაშორის ვერ ვუბლატავ. ვერაფერს ვერ ხვდებ და ამ გეისტავში რა იხარშება? ამას უნდა ნოსტრადამუსობა და არცეთი არა ვარ, ჩვენ ნოსტრადამუსები და ანგელოზები. არ ვიცი რა, რა იხარშება, მაგრამ თუ კი გულით ამას დავიწყებთ, ეს უნდა გაკეთდეს რა. მე არ ვიცი ახლა ეს მარტო სამი პრეზიდენტი უნდა გადაწყვიტოს ეს, ამაში ეკლესიაც უნდა იყოს რაღაც დოზით ჩართული, არასამთავრობოები უნდა იყოს, ყველა პარტია უნდა იყოს, ან შერიგებაზე უნდა მოხდეს საყოველთაო და არა იგი ახლა მის შენაბიძინა თუ არ შერიგდება. ეს საქართველოს პრობლემა რა ვარა, მარა ეს არა ხო მთავარი კაცო, მთავარი ყველა შევრიგდეს, საზოგადოება უნდა შევრიგდეს და ჩვენ შერიგება არც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გვიყვარს უკვე ერთმანეთს და ვკოცით ერთმანეთს, მაგრამ რაღაცაზე ვუსვამთ ხაზებს და ვიწებთ ახალ ცხოვრებას. როგორ თქვა, დაიწყო ესპანეთმა, ერთად დამარხა ყველა და ორივეს დააწერა მოღალატე იყო იგი და ეგი კი არაო. ერთად დამარხა ფრანკო, ყველა დამარხა ერთ სასაფლაოზე და ეწერა ორივენი იძოდენ ბედნიერი ესპანეთისათვის. ასე აწერია ორივე სამლას, ამ ხარეზე პარიზს და იმ ხარეზე ასეკრა ფინეთმა, ასეკრა ამერიკამ, დაძლია სამოქალაქო ომი. მაგრამ დაძლიენ, ჩვენ ეს უნდა დაპირისპირდეთ, თუ არ შევაჩერეთ ერი გადაშენებული არის. მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ იმას გაეროს კომისიამ დემოგრაფიულ საკითხებს შევსწავლე, კომისია რომელიც წესობრივად სწავლობს დემოგრაფიულ მდგომარეობას საქართველოს და ასვლა შევარნაძის დროს, რომ
2050 წელს ქართველი ერი ნაკლები იქნება სხვა იმენთან შედარებით. ეს არის კატასტროფა უკვე. ესე იგი, შენი არა არის პარლამენტი, ახლა ვღოცავთ. ერთმანეთს ქართველებმა ვერ გევიკავით და მე რა სიკტილი გვაშველება, ასე თუ გავაგწელეთ, დიდი. მაგას მინდა უთხრა ამ ჩვენ ხელისუფლების და ამ გეიწარო, მაგრამ ვღოცავთ ერთმანეთს, ახლა. თუ ასე გავაგწელეთ, მე უკვე დასაყოცი სხვა გვეყოლება, სხვა არის უკვე უმრავლესობა 2050-ში. მაგრამ ეს გიტყვი, როცა კორონა არისო, იგი ომი არ დაგიწია. სიკტილიანობა თუ ასე წევიდოდა, ეკონომიკა თუ ასე ჩამეინგრეოდა, ამას ავაგეითვალისწინებდეთ იქანა. ეს არ ყველაფერი რო შევაჯამოთ, ჩვენი არსებობა უკვე არის აგეთ ჩაბოსული 10 წლით აგეთ და შეიძლება უკვე 2035 წელს გველოდოს ეს. ეს თუ არ გავაცნობიერებთ. ეს თუ არ შევაჩერეთ ეს პროცესები, ქართველი ერის ტომის პროცესი, გაქცევის პროცესი და ასე შემდეგ. აღარ ვიქნებით უკვე 2025-ში. ქართველი არ იქნება აქ დომინანტი, უმრავლესობა იქნება სხვა ერი. შეარგოთ ღმერთმა მშვიდობაში, თუ კი ვერ მივთი, თუ კი ვერაფერი ვერ ვქენით და თუ კი ამისთვის არაფერი არ გავაკეთეთ, ღმერთმა შეარგოს ვინც იქნება მშვიდობაში. ესე იგი, ამოვწურეთ უკვე ერთმა რესურსი და ნუ ამოვწურეთ, დავამთავროთ, აბა რა უკლავთ ახლა. აი ასე დგას საკითხი და აგენი ამდგარალიე და ნაცვლის რო ვერ გოუწვიათ და ნაცვლის რო ვერ გოუკეთებიათ და ის ვერ მოუხერხებიათ, რომ ათოქარნის ბოლოში და დაგიდონ ორი ნატურა მაინც. მოდით ბატონო გოგი, დაველოდოთ, იქნებ ორ ნატურაზე მეტიც იქნეს საახალწლოდ დაგიდეთ. აი შულებს ვიცავარ, მე ამას განვიცდით. ეს მართლამა მიმა გუტანა, მართლამა გაცნობიერება. არა, გეთანხმებით ბატონო გოგი, რომ თანაბრად უნდა იყოს როგორც ქალაქის ცენტრალური ქუჩები, ასევე პერიფერიებიც მორთული. ჩანდაბას ვარა. ყველაზე მთავარი რა არის? ხელისუფლება თუ კი არ აღიარებს იმას, რომ არის კრიზისში და არის ასეთი იგი ეკონომიკური სტაგნაცია და პირიქით მიძახის, ესე იგი არ აღიარებს და თუ ამას არ აღიარებს, ამას რა გამოა? აი ესე გამოსწორება ამას არ უდგას, ესე ვარეს და ვარეს სტაგნაციაში მივდივარ. აი ესაა ტრაგედია ყველაზე მეტი. ბატონო გოგი, დაგემშვიდობებით, მადლობას გიხდით, რომ ჩაგვერთეთ და თქვენი მოსაზრებები მოგვახსენეთ. საუბარი მარა რას იზამთ?